საქართველოს ბაზარზე ბიომეურნეობის წილი 0.85%-ია, რას აკეთებს სახელმწიფო დარგის პოპულარიზაციისთვის. აქ თუ არა ფერმერებს ხელშეწყობა ამ მიმართულებით და რას ფიქრობენ თავად მოქალაქეები? სულ თუ არა ბიოპროდუქციის წარმოების ზრდა. ენდოკრინოლოგების რეკომენდაციები, სოფლის მეურნეობის სამინისტროს პროგრამები და მოქალაქეების პოზიციები გიორგი ბოლქვაძის სიუჟეტში. Სოფლის მეურნეობის სამინისტროს ბოლო მონაცემებით, საქართველოს ბაზარზე ბიომეურნეობის წილი ძალიან დაბალი, 0.85%-ია. რას აკეთებს სახელმწიფო იმისთვის, რომ ბაზარზე ორგანული პროდუქციის რიცხვი გაიზარდოს? ერთ-ერთი სერტიფიცირებული ფერმერი, ვინც ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტს აწარმოებს, ჩვენთან საუბრისას აღნიშნავს, რომ ამ ეტაპზე უწყების მხრიდან არანაირი ხელშეწყობა არ აქვს. სახელმწიფო ჩვენ კომპანიას და ზოგადად ჩვენ ბიოპროდუქციის წარმოებლებს ცალსახად ხელს არ გვიშლის, მაგრამ ხელის შემწყობ გარემოებასაც ვერ გვთავაზობთ, გამომდინარე იქიდან, რომ ძალიან მწირია ამ მიმართულებით, მათ შორის როგორც საბიუჯეტო მიმართულება, ასევე ადამიანური რესურსის არ არის საკმარისი იმისთვის, რომ ყოველდღიურ რეჟიმში აწარმოოს დაკვირვება, შემოწმება ამა თუ იმ საწარმოს. აქცევენ თუ არა ყურადღებას მოქალაქეები, რამდენად სუფთა პროდუქტი მიაქვთ სახლში და განიცდიან თუ არა ბიოპროდუქციის რაოდენობის ნაკლებობას რეგიონში? საკითხზე მათი პოზიცია ასეთია. ცდილობთ, რომ საღაცა გამოვძებნოთ მართლაც, ეკოლოგიურად სუფთა. აი ვაშლი, ლამაზები როა უფრო არ ყიდულობთ. გვირჩევნია, რომ რაღაც სოფლის იყოს, ჩვენი იყოს, ქართული იყოს, ნატურალური იყოს და ძალიან ჭირს. ნაკლებობას განვიცდით ნამდვილად. კი, მაგრამ არც ერთი საზოგადოების ის არაფერი არ გვინდა პროდუქტი, იმიტომ გემოც არ აქვს. მე სოფელში ცხოვრობ და ეკოლოგიური სუფთა პროდუქტი მე ვერ მომყავს, აგინი საიდან მეიყვანები. დამოტანილი პროდუქტი ცოტა რთულია. იგულისხმო, რომ ეკოლოგიურად სუფთა იყოს, იმიტომ რომ ისეც დანაგვიანებული ჰაერი. ბაზარზე ბიოპროდუქციის წილი რომ ნაკლებია, ამაზე სოფლის მეურნეობის სამინისტროშიც საუბრობენ. ამიტომ უწყება მიმდინარე წელს ბიომეურნეობის მდგრადი განვითარების პროგრამის ამოქმედება დააანონსა. პროექტის ფარგლებში ფერმერების დასაინტერესებლად სამი კომპონენტი ამოქმედდება. პირველი კომპონენტი არის ტექნიკური დახმარება, რომელიც მოიცავს ფერმერების და საწარმოების სწავლებას და სასწავლო მეურნეობების ჩვენებას. მეორე კომპონენტი არის ფინანსური დახმარება, გრანტების სახით გაცემული. ეს გრანტები მიმართული იქნება სერტიფიცირების პროცესზე და თვითონ გარდამავალ პერიოდში საკონსულტაციო მომსახურებაზე. და მესამე არის ადვოკატირება, პოპულარიზაცია, უნდა დავეხმაროთ ჩვენს მეწარმეებს და ფერმერებს, რომ შეძლონ გაასაღონ თავიანთი პროდუქცია. მანამ სანამ არ შევისწავლეთ ზოგადად პროგრამას, რა კონკრეტული მოთხოვნები ექნება პროგრამას, მანამდე რასაკვირველია ვერ ჩავერთვებით. შესწავლის შედეგად მივიღებთ გადაწყვეტილებას და სიამოვნებით ჩავერთვებით პროგრამაში. ფერმერების დაინტერესებას აჭარის სოფლის მეურნეობის სამინისტროც შეეცდება. უწყების აგრარული განვითარების დეპარტამენტის უფროსის თქმით, წლების განმავლობაში ფერმერებს აღნიშნული მიმართულებით ტრენინგები უტარდებათ. მამუკა თურმანიძე ბიოწარმოებასთან დაკავშირებულ პრობლემებზე საუბრობს. ფერმერის საკარმიდამო ნაკვეთში თუ მის წარმოებაში არ უნდა იყოს ქიმიური ელემენტები და ქიმიური ნარჩენები, შესაბამისად ეს არის დაკავშირებული დროსთან და შეიძლება ეს განვიხილოთ როგორც გრძელვადიანი პერსპექტივის მიმართულება. რატომ უნდა მივირთვათ ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტი და რა გავლენას ახდენს ადამიანის ჯანმრთელობაზე პესტიციდებით გაჯერებული პროდუქციის მიღება? აზრი ენდოკრინოლოგს ვკითხეთ. აზოტის მინარევი საკმაოდ მნიშვნელოვნად მოქმედებს ორგანიზმზე. გარდა ამისა, სხვა შხამქიმიკატებმაც შეიძლება ამა თუ იმ სახის გავლენა დატოვოს კუჭნაწლავის ტრაქტის სისტემაზე, ნერვულ სისტემაზე, ზოგადად ორგანიზმზე, თირკმელზე შეიძლება გავლენა მოახდინოს. შესაბამისად, მიზანშეწონილია პაციენტმა მიიღოს ბიოეკოლოგიური, ანუ ბიოლოგიურად სუფთა პროდუქტები. სოფლის მეურნეობის სამინისტროს ცნობით, საქართველოში სულ 70-მდე სერტიფიცირებული ბიომეწარმეა, აქედან აჭარაში არც ერთი.